სალამშიდო ჩემო კოლეგებო, ჩვენო სტუმრებო, მომხმარებლებო. მე მინდა პატარა ჩართვა გავაკეთო ჩემი სამზარეულოდან. ესე იგი, გასართონ ყავასთან დაკავშირებით სუ ვეუბნები ხოლმე ჩემ თანამშრომლებს, მაგრამ ჩავთვალე რომ ჯობია ვიდეო კლიპიც დავტოვო ამისთვის. მე გეტყვით რომ გასართონი ყავა ცოტა მსხვილად არის დაფქვილი სპეციალურად. იმისთვის რომ თქო აპარატჩიც მოათავსოთ, მაგრამ იმისთვის რომ ეფექტი გაზარდოთ, უკეთესია თუ გადაფქვავთ. და მე ხა განახებ, აი ჩვეულებრივი საფქვავი მაგ ძალიან მარტივი. და ამ საფქვავის მეშვეობით შეიძლება ესე იგი ძალიან მარტივად გადაიფქვას ეს ყველაფერი და აი შეხედეთ ახლა აგერ ეს საფქვავი და ძალიან მარტივია, ჩინ ჩავყარე ყავა, ჩვენი გასახტომი ყავა, აგერ არის ბატონო, რომ დაინახოთ უფრო კარგად და აი ძალიან მარტივია. ანუ შესაბამისად, კარგად გადაფქვილი კიდე უფრო მეტ ეფექტს იძლევა და ასევე შეგახსენებთ, რომ გასახტომი ყავის მომზადება უმჯობესია თუ არ წამოადუღებთ, შეგიძლიათ დუღარე დაასხათ ან წამოადუღების პროცესში რომ იწყებს, მაშინ გათიშოთ, იმისთვის რომ ის 12 მცენარე, რომელიც შედის მაშინ, რომელიც საკმაოდ კაი ეფექტს იძლევა გახტომისთვის, კარგად გამოყავს ცელულიტი, ხოლესტერინი, ცხიმები ხო ორგანიზმიდან, დუღილის შემთხვევაში ცოტა იშლება და სუსტდება. ამიტომ შეეცადეთ ამ დუღარე დაასხათ, ან უბრალოდ წამოდუღებამდე გათიშოთ. აი ყველაფერის რაც მინდოდა მეთქვა ჩვენ გასახტომ ყავასთან ერთად, მე ახლა დავჯდები და გიახლებით ამ ყავას, დღეს მეორეჯერ დილას უკვე მივირთვი. გისურვებთ ასევე თქვენს გახტომას, წონაში კლებას, ფორმაში მოსვლას და ეს ყავა ამ ყველაფერს იძლევა. მადლობთ ყურადღებისთვის, ვინც მიყურეთ და მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის.